გასჭირდება ჩვენი ქართველობა. ხო, ამაზე პასუხი რა თქმა უნდა ან არასერიოზული, ან არაფერს. სადაც ტალღება პროპაგანდის ტალღება, როგორც ეფუძნებოდა სიძულვილის ენას, საზოგადოებაში ანდუმილი შესაძლებელია, რომელიც მიმართულია სხვადასხვა დისკრიმინაციულ, ხო, ქმედებაში დისკრიმინაცია იყოს. არ არიან ჩვენაირები, ისინი არიან ჩვენგან განსხვავებულები, ამიტომაც უნდა მოვიყვანოთ განსხვავებულად. თვით რომ მნიშვნელოვანია საზოგადოება მიცოდეს და სწორად შეაფასოს, ერთი მხრივ ამოიცნოს სწორად რუსული პროპაგანდა, როდესაც აქვს მასთან შეხება, გადაამოწმოს სოციალური ქსელებით თუ სხვა აუცილებლობის მიერ გავრცელებული ინფორმაციის სისწორე და წყარო. და მეორე მხრივ თავად კარგად გაერკვეს თუ საიდან მოდის სიძულვილი, რომელიც გამოხატულია სხვადასხვა ჯგუფების მიერ. შემთხვევაში სიძულვილი არის აბსოლუტურად ირაციონალურ შიშებზე დამყარებული, ამიტომ განათლება არის ერთადერთი გზა, რომ თავი დავახცეოთ სიძულვილის ენას. იმპერიის საზღვრებში ახალი სახელმწიფოს აშენება მის აქტიურობას მიმართავს.